საქართველოს ტერიტორიაზე 5000-ზე მეტი ძეგლია. ციხესიმაგრეები, ტაძრები, სასახლეებისა თუ სამეურნეო ნაგებობათა ნანგრევები. ყოველივე ეს ქართველი ერის ისტორიის ქვისმატიანია. რადიო მელომანი ყოველ დღე, შაბათკვირის გარდა, დღის 3 საათზე წარმოგიდგენთ დიმიტრი თუმანიშვილის გადაცემას ქართული ხუროთმოძღვრება. გავიაროთ ერთად ეროვნული შემეცნების გზა სამხატრო აკადემიის რადიოზე. დღევანდელი ჩვენი სასაუბრო ალბათ შეუძლებელიც არის ადამიანმა გაიგოს შესაბამისი თვალსაჩინოების გარეშე. Ну, расизм მოგვიწევს საკმაოდ абстрактურად ვისაუბროთ და ვინც მოწადინებული იქნება გადაშალოს ციგნი და შეხედოს შესაბამის სურათებს. სხვანაირად არ ამგონია რამე გამოვიდეს. ჩვენ გადმოვაბიჯეთ მე-11 საუკუნის ღურს. მე-11 საუკუნეების მიჯნა. მიჯნა არის სხვა თვალსაზრისითაც, ეს სწორედ ის ხანა, როდესაც ყალიბდება ერთიანი ქართული სახელმწიფო. ჯერ ცნობიერად მე-10 საუკუნის სადღაც შუა ხანაში ისი გამოხატულება არის ყველასათვის ცნობილი ფორმულა გიორგი მერჩულისა ქართლზე, რომელიც დიდი ქვეყანაა, სადაც ჯამი ქართულენისა შეიწირვის და შემდეგ უკვე ნელ-ნელა პოლიტიკურად. რაღაცა ჟამს ბაგრატი მესამის მეფობის ბოლო ხანში საქართველო გარდა თბილისისა მართლაც ერთიანი სახელმწიფოა. თუმცა მერე ეს უკვე ასე აღარ იქნება, გიორგი პირველმა ამაზე ჩვენ ვილაპარაკეთ კიდეც მგონი. როგორც უკვე ვთქვით, კახეთი შემდეგ გიორგი პირველის დროს ისევ დამოუკიდებელ სახელმწიფოდ გადაიქცა და საბოლოო გაერთიანება უკვე მე-12 საუკუნეში ხდება, როდესაც დავით აღმაშენებელმა წმინდანად შერაცხულმა ჩვენ დიდმა სახელმწიფომ თბილისი აიღო და მაჰმადიანთა ბატონობის თითქმის 400 წელი დასრულდა. რა ხდება მე-11 საუკუნეში? ძალიან ზოგადად რომ ვთქვათ, ამ დროს თავრდება, განსრულდება ის ხანგრძლივი ძიებები, რომელიც წარმოებდა ქართულ ქრისტიანულ ხუროთმოძღვრებაში მე-4 საუკუნიდან თუ არა ყოველთვის მე-5 საუკუნის დასაწყისიდან, ვიდრე აი ამ დრომდე. ერთგვარი დამასრულებელი ესეთი ნაგებობა, რომელიც მართლაც სამანის ქვასავით აღიმართება, გახლავთ სამთავისის კათედრალი 1030 წლის. რა არის აქ მიღწეული? შექმნილი არის გარკვეული ტიპი ხუროთმოძღვრული კომპოზიციის და გარკვეული ტიპი ხუროთმოძღვრული დეკორის, რომელიც შემდეგ არსებრივად არ იცვლება. მოხდა ისე, რომ აი ეს ფორმა, რომელიც მოძებნილია სამთავისში, ქართველმა ხუროთმოძღვრებმა შემდეგი თაობებისა მე-11 საუკუნის შუა ხანში იქნება, ეს 12 საუკუნეში იქნება, თუ მე-13, მე-14, მე-15, მე-19 საუკუნემდე ჩაეთვალეს სავალდებულოდ. ეს გამოიყურება მრავლის ცნობიერებაში, როგორც ვთქვათ, კანონიკური ფორმა და ხშირად ამობენ ეს კანონიკური ფორმა. მგონი უკვე მომიხდა ამის ხსენება, თუ არა და ახლა ვიტყვი, რომ ქრისტიანულმა ხელოვნებამ არავითარი კანონიკური ფორმა არ იცის. მანიცის კანონიკური საზრისი. ვთქვათ, ეკლესია რომ უფლის სახლია, ლოცვის სახლია, ეს გახლავთ მისი უცვლელი საზრისი. ეს თუ ნებავთ არის მისი კანონიკური მნიშვნელობა. მაგრამ როგორი იქნება ეს უფლის სახლი? ამის შესახებ არც ერთი სიტყვა თქმულა ოდესმე და მით უმეტეს არაფერი დაწერილა. უფლის სახლის იერი ცვალებადია, იმის და მიხედვით თუ რომელ ხალხს და რომელ დროს როგორი ურჩევნია. თუ რომელში უფრო ეადვილება ლოცვა, ეადვილება ზიარებისთვის, უფლის მისტიკურ სხეულთან შეზიარების სასწაულისთვის მომზადება. რა გააკეთა სამთავნელმა ხუროთმოძღვარმა, რომელიც შესაძლებელია იქა ორი ეპისკოპოსიც ყოფილიყო, ყანჩაველი რისთავთან, შთამომავალი ილარიონი. რა გააკეთა მან? ის აშენებს გუმბათოვან ეკლესიას. გუმბათოვანი ეკლესია ახალი რამ არ არის, ბევრი აშენებულა ხო მე-6 საუკუნიდან ჩვენში. ირჩევს ერთ-ერთ აგრეთვე ჩვენთან კარგად მე-7 საუკუნიდან უკვე ცნობილ ფორმას, ოთხბურჯიან ჩაწერილი ჯვრის ტიპის ეკლესიის გეგმას და ქმნის მის შემჭიდროვებულ ვერსიას. საქმე ის გახლავთ, რომ აქ
აღმოსავლეთის წვრილი ბურჯებისა ფაქტიურად შეერწყა აფსიდის კუთხეებს. ისინი ჯერ კიდევ ბურჯებად არის აგებული, მაგრამ იმდენად ცირე დაცილებაა აფსიდის კუთხემდე, რომ თვალი მათ აღიქვამს როგორც რამ ერთს. დაახლოებით ამავე ხანაში მცხეთის სამთავროს ტაძარში, ესეც ქართლის ეპისკოპოსის, მთავარ ეპისკოპოსის უკეთრად კათედრა იყო, იქ ეს შერწყმა მოხდა. თუმცა ჩვენ ვიცით, რომ ასეთი შემოკლებული რედაქციები უფრო ადრეს არსებულა. ოღონდ იქ ეს იყო მართლაც გამარტივებული ოთხბურჯიანი ტაძარი. ადრინდელ ხანაში ეს არის უბრალოდ შემოკლებული, ეს არის ოთხბურჯიანი კომპოზიცია და ერთი წვერი ამოაცალეს. აქ ეს უკვე ასე არ არის. ეს არის კომპოზიციური პრინციპი, რომელსაც ურჩევნია ასიმეტრიულობა გეგმისა. როდესაც შუაში ოთხბურჯზე გუმბათი დგას, ბუნებრივია ეს ცენტრი რამდენადმე ავტონომიურია და განარჩენი ელემენტები მის გარშემო ჯგუფდება. ახლა როცა ბურჯი ორია და თქვენ აღარ იცით ეს აფსიდის კუთხე რა არის, საგანგებო საბჯენია, დანარჩენი სივრცის ნაწილია, თან კლავიც არის, ის საბოლოოდ უკვე საკურთხეველი უიგინდება მკლავს, იქნება გამოხატული ასიმეტრიული კომპოზიცია. რატომ არის ეს უპრიანი? საქმე ის გახლავთ, რომ ახლა თავარი შიდა სივრცეში არის ერთი რამ. თქვენ უნდა ხედავდეთ ინტერიერის ყველა ძირითად შემადგენელს, განსხვავებით გარდამავალი ხანისგან, სადაც შეიძლება თქვენ დაგენახათ, დავუშვათ როგორც გურჯიანის ყველა წმინდა შეხო, შეხვედით, დაინახეთ ბაზილიკა. მაგრამ ის, რომ მეორე სართულზე სამეკლესიანი ბაზილიკა, ეს თქვენ არის. აქ ასე არ არის, რაც კი ტაძარს აქვს, თქვენ ყველაფერს ხედავთ. ოღონდ ხედავთ ყველაფრის ფრაგმენტს. არ არის წერტილი ერთი მაინც, საიდანაც თქვენ დაინახავთ, როგორც ეს თქვა, ხეთის ჯვრის ან წრომის შემთხვევაში ან სამწევრის შემთხვევაში, ტაძრის ნახევარს. თითქოს ნახაზეო. ასეთი წერტილი არ არის. ყველა წერტილიდან თქვენ ხედავთ ფრაგმენტს. და რაც უფრო მეტია ერთმანეთის გადამკვეთი ფორმა ამ არქიტექტურისთვის, ეს უფრო მხატვრულია, მას ეს უფრო მოსწონს. ბუნებრივია, რომ ასეთი ბევრი ერთმანეთზე გადასული ფორმის შემცველი სურათი სივრცითი გამოდის მაშინ, როცა კომპოზიცია ასიმეტრიულია. ამავე დროს აღარ უნდა ჩვენს არქიტექტორს ფიზიკური ზომა, აღარ ჭირდება, აღარ ჭირდება გრძელი დასავლეთი მკლავი დინამიკის მისაღებად. აი ასეღებულობს, მცირე სივრცეშიც ახერხებს ამის მიღებას, უბრალოდ ელემენტების სიმაღლეების, სიგანეებისა და მოყვანილობის გარდასახვით. მაგრამ საქმე ის არის, რომ სამთავრო და სამთავისი ქმნიან სივრცით მოდელს, რომელიც თავისთავად აღარ შეიცვლება. მანამდე რამდენი არქიტექტურია, რამდენი ტაძარია, იმდენი განსხვავებული სივრცითი წარმონაქმნია. აი აქედან ეს უკვე ასე აღარ იქნება მე-18 საუკუნის ბოლომდე და წარმოიდგინეთ მე-19 საუკუნეშიც, სადაც ჯერ კიდევ ძველ ყაიდაზეც შენდებოდა ეკლესიები. ქართულმა არქიტექტურულმა აზროვნებამ ჩათვალა, რომ აქ მათ ნახეს რაღაცა ისეთი საყოველთაო ფორმულა. ახლავე ვიტყვი, რომ მე ჩვენ ამაზე კიდევ მოგვიწევს საუბარი, რომ უნივერსალური ფორმა შეუძლებელია, უნივერსალური საზრისი შეიძლება იყოს, იდეა უნივერსალური შეიძლება იყოს, ფორმა ყოველთვის კერძოობითია, მატერიალური ყოველთვის ცალკეულია, ეს ვერასოდეს იქნება ყოვლადი. ყოვლიერება არ არის ფორმის საქმე. და რა კი ასეა, გარკვეული თვალსაზრისით მე-11 საუკუნის აი ამ მონაპოვარმა და სამთავისის ტაძარი ნამდვილად მონაპოვარია, გაწირა დანარჩენი საუკუნეები ქართული საქრისტიანო ხუროთმოძღვრებისა ერთგვარი მიმბაძველობისა. თუმცა ახლავე უნდა ვთქვა, რომ რაღაცა ხანს მე-13 საუკუნის სადღაც 20-იან წლებამდე ამ ფორმაში ჯერ კიდევ იმდენი რამ იყო მოსაძებნი, რომ ყოველი არქიტექტორი რაღაცას თავისას ამბობს. აი მეორე უკვე მე-13 საუკუნის შუა ხანიდან იწყება ან პირწმინდი გამეორება, ან ელემენტების ცვლილება ისე, რომ პრინციპი არ შეიცვალოს. და როცა თქვენ ამ დატოვებული პრინციპისას უბრალოდ ელემენტებს ანაცვლებთ, ან აცლით, აკლებთ, უმატებთ, თქვენ ყოველთვის ღებულობთ მხოლოდ იმ ამოსავალი ფორმის დამახინჯებას და არა ახალი ფორმის შექმნას. ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე-13 საუკუნიდან მე-19-ის ჩათვლით არ შექმნილა მხატვრულად ღირებული ნაწარმოები, როგორ არ შექმნილა. ოღონდ ერთი კია,
ძალიან ძნელია დაასახელო ამ ეპოქისთვის, ვრცელი ეპოქისთვის. ნაგებობა, რომელსაც აქვს იმ ტიპის მხატვრული სრულყოფილება, იმ ტიპის მხატვრული სისრულე, როგორიც თუნდაც სამთავის აქვს, ან ბევრ წინამორბედ ნაგებობას. მე-12 საუკუნეში ჯერ კიდევ არის რამდენიმე შენობა. მე პრაქტიკულად თქვენ ყოველთვის რაღაცა გაქვთ კარგი. ფასადი, რომელიღაცა ნაწილი ფასადის, რომელიღაც ნაწილი ინტერიერის, ან მთლიანად ინტერიერი, მაგრამ რაღაცა უცილებად ნაკლული იქნება. სამწუხაროდ ასეა. ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ სადღაც მე-13 უკვე რაღაც საუკუნეში იწყება კრიზისი. ხანგრძლივი კრიზისი, რომელიც არ შეიძლება ყოფილიყო მხოლოდ ხუროთმოძღვრული და მე მგონია კიდევაც, რომ ეს მსოფლმხედველობითი სირთულეების, მსოფლმხედველობითი გასაჭირის გამოვლინება იყო იმ გასაჭირისა, რომელიც ხათაშორის დღევანდლამდე არ დამთავრებულა. ჩვენ კლავაც იმ კრიზისში ვიმყოფებით და შემთხვევითი არ არის, რომ განახლებული ქართული საეკლესიო ხუროთმოძღვრება ასე ხშირად ემგვანება სწორედ აი იმ დაცემის ხანის ნაგებობებს და შეიძლება ითქვას, რომ არასოდეს უფრო წინანდელს. მართალი კი ყველაზე ხშირად, რასაც ვუყურებ, მე-19 საუკუნისა მგონია ხოლმე, მე-19 საუკუნე, რომელიც ბადავს რაღაცას. და ის, რასაც აწერია, ვთქვათ, 2010 წელი, თავისუფლად შეიძლება იყოს 1892. ჩვენ იქვე ვართ სულიერად, ჩვენ ჯერ კიდან ვერ გამოვედით. Ну, თუ რა უნდა იმ გამოსვლას, რა ვიცი, ხა ალბათ ყველამ თავისი იცის, მე რასაც ფიქრობ, თავი დროზე შევეცდები განმარტო. ასეთივე დამაბოლოვებელი გახლავთ სამთავისის ტაძრის გარეიერი. ერთი რაც ყველაზე თვალშისაცემია, ის არის, რომ აქ საბოლოოდ ჩამოყალიბდა საფასადო თაღნარის სისტემა. ის ნელ-ნელა იკვრება, ჩვენ ვთქვით, რომ ოშკში ის არის მხოლოდ მკლავების პირებზე და გვერდით კედლებზე აღარ არის. შემდეგ გადადის გვერდით კედლებზე უკვე ბაგრატის ეგრეთ წოდებულ ტაძარში, სვეტიცხოველში, მაგრამ ამ ორ ტაძარში თქვენ ვერ ნახავთ ერთმანეთზე გადაბმულ თაღნარს. ეს არის სულ თაღების ჯგუფები, რომელსაც თვალი კი ხედავს როგორც ერთიან თანმიმდევრობას, მაგრამ ფიზიკურად ნივთიერად ისინი შეუღლებელი არ არის. ასევე არის სვეტიცხოველში და აღარ არის ალავერდში. ოღონდ ალავერდელმა ხუროთმოძღვარმა თაღნარი კუთხეებზე რომ შეკრა, აქ მთავარი სირთულე რა იყო, რომ ერთი მხრიდან რომ მოდის თაღი, ხომ ჩამოვიდა ქვემომდე, მისი ლილვი, ხომ სვეტად ხომ ჩამოვიდა ცოკოლამდე. მეორე კუთხიდანაც მოდის და კუთხე ციბოს რა ვუყოთ. და აი ახლა უკვე ალავერდელი ხუროთმოძღვარი იგონებს და ამას აგზელებს შემდეგ სამთავნელი არქიტექტორიც. ისეთ შეფარდებას, ისე ახლოა მოტანილი ლილვები კუთხესთან, რომ ფაქტიურად რჩება მარტო ერთი ციბო და ის ხდება ნაწილი კონისა, რომელშიც შედის აკეთიკიდან ლილვები და შუაში ერთი ხაზი ჩამოდის. ვრცელ სამკუთხა ასეთი წვრილი მოცულობა ჩამოდის და თქვენ ხედავთ ამას როგორც ერთიან ფორმას. სამთავნელმა ოსტატმა ესეც კი არიკმარა და აიღო და შეაერთა ზევით ეს ლილვები, ასეთი ორი კაუჭი გადმოდის ლილვები და კუთხეზე მოდის და შემდეგ ამ ზედ კუთხეზე ეკიდება ვაზის მტევანი. აი პირდაპირ გითხრათ, აი ბატონო თუ არის განსხვავებული, აგერ შევკარი ღილებით შევაბნიე და ეს ერთი თაღნარია. ამას გარდა სარკმელთა საპირეები და სხვა ელემენტები, თქვათ ჯვარი საფასადო, რომელიც ალავერდის სტანდარტს აქვს საკურთხევლის ფასადზე და რომელიც ალავერში ჯერ კიდევ ცალცალკეა, სამთავრობა ხუროთმოძღვარმა აიღო და შეადუღა თაღნარს. მაგალითად, ყველა სარკმლის საპირე და სარკმლებია განიერ საპირეებშია. ასეთი საპირე გახდება გარდუვალი კანონი მომდევნო ხუროთმოძღვრებისთვის მე-13 საუკუნის ჩათვლით. მეორე საპირეები კეთდება უკვე საკმარისად შესუსტებული, დაუძლურებული, მაგრამ მაინც უარს თავისთავად სარკმლის მოჩარჩოებაზე მომდევნო ხანის არქიტექტურა, თუ ის საერთოდ ამკობს რასაკვირველია და არ არის ნატეხი ქვის, ასეთი ეკლესიებიც არის. სამთავნელი არქიტექტორი ისეთ ნაირად ანაწილებს საპირეებს, რომ ისინი თაღნარის ლილვებს შორის თავსდება და მათ ზეით აუცილებლად არის რაღაცა, რაც თაღს ბოლომდე შეავსებს. საკურთხევლის ფასადზე ჯვარი და საპირე წამოაგო ერთ ვერტიკალურად ზემო წასულ ლილვზე და ქვემოთ ამას გამოაბა ეგრეთ წოდებული რომბები, რომელიც სინამდვილეში არის
კუთხით დაყენებული კვადრატები, მაგრამ ყველა დედამიწაზე ვინც კი დადის, ყველა ხედავს იმას როგორც რომბს, ამიტომ რომბს ვეძახით და როგორც ჩანს რომბის სიმბოლიკაც აქვს მას ჩადებული. რომბი მარადისობის ერთ-ერთი ნიშანია და თუ ჩვენ ამას სიმბოლურად გავიაზრებთ, გავს რომ იქ სიმბოლური უკეთრავად მარადისობის უკვდავების ნიშანი უნდა იყოს. რა კიღა დიდი ჯვარი, რომელიც აი ასევე ამ ლილზე არის აგებული. აქ აშკარად არის ერთი სხვი გოლგოთის ჯვარი და მეორე სხვი ხეცხორებისა, თუნდაც იმიტომ რომ გვერდით გამომული აქვს კიდევ თაღები, რომელზეც მტევნები კიდია და ეს ნამდვილად არის 64-ის ედემის ბაღი, მისი წიაღი და ახლა ჯვარი შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ ხეცხორებისას ნიშნავდეს. სხვა არავით არის ადრესი, მას არ შეიძლება ქონდეს, თუმცა აქ როგორც ჩანს რთული შეთავსება, რომლის მსგავსი ჯერ კიდევ აღარ ვიცი რომელ საუკუნეში, ყოველ შემთხვევაში უფრო ადრე გარეჯის ერთ-ერთ მოხატულობაში, სადაც არის ჯვარი დიდებით მოსილი, შარავანდიანი ჯვარი და აწერია ზეთ ქრისტეს სახელი, ანუ ეს გოლგოთის ჯვარია, თუმცა ის ნამდვილად 64 ეკვიპაროსები აქვს აკეთიკით მიხატული. აი დაახლოებით ასეთივე რამე არის აქაც სამთავისის ფასადზე. და ზევითაც ეს ჯვარი ებმის თახს, მთლიანად ეს ყველაფერი გადაბმულია. მერე მოვა დრო საკმაოდ მალე, როდესაც თაღნარი აღარ იქნება, მაგრამ მოხდა ცნობიერებაში ფორმის შეკრა. ყველა ელემენტი ფორმის არის ერთიანი. ამის მერე ოსტატებს უკვე შეუძლიათ, ეს მეტაფორა არა საკვირველია, მაგრამ თითქოს და ისინი ფიქრობენ ასე. აი ახლა ჩვენ ეს ელემენტები მოვარჯულეთ, ისინი ერთიანობაში მოვიყვანოთ და მოდი ახლა ეს გამაერთიანებელი ელემენტი მოვაცილოთ. ისინი ხო უკვე მოთვიენერებული ყავს. ისინი ისეთნაირად დალაგდება, რომ სულ ერთია ერთმანეთს დაუკავშირდება. ყველაზე საინტერესო ის არის, რომ მართლაც ასე მოხდა. და მე-12 საუკუნის თამარის ხანის არქიტექტურაში არ არის გარდა ერთი ორი გამონაკლისისა სრული თაღნარი და ჩვენ ვხედავთ ამ ელემენტებს თითქოს და განცალკევებულს, როგორც ერთმანეთში შედინებულს. ეს უბრალოდ ზომათა შეფარდებით ხდება რა საკვირველია, მაგრამ სულ მგონია, რომ თუ არა ეს თაღნარი, თუ არა გამოცდილება იმისა, რომ შეიძლება შენ ყველა ელემენტი ერთის ნაწილად აქციო, ეს იქნება სრულებით განუყოფელი ერთი. შეიძლება ეს არც გამოვიდო და თითქოს ეს შემდეგი საფეხურია ამავე ფორმის ძიებისა და ამავე ფორმის განცდისა. ერთი ელემენტია მხოლოდ, რომელიც სამთავიში როგორც ჩანს არ იყო ბოლომდე მიყვანილი მომავლის თვალსაზრისით. კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ისტორიულად წინ წაწეული არ ნიშნავს აუცილებლად მხატრულად უკეთეს. ის რომ სამთავისის გუმბათის ყელი არ იყო ყველაზე პროგრესული ისტორიული თვალსაზრისით, არ ამზადებდა უშუალოდ მომდევნო ეტაპს, სულ არ ნიშნავს იმას, რომ ის იყო რამეზე უარესი. უბრალოდ აღმოჩნდა სხვა, სადაც შემდგომის თაობების არქიტექტორები პირდაპირ ნახავენ თავისთვის მოდელს, როგორი უნდა იყოს გუმბათის ყელი, როგორ უნდა იყოს ის მორთული. აი გუმბათის ყელის მორთულობა წარმოიდგინეთ თქვენ, გაკეთდა 16 თუ არა მეტი წლით ადრე ნიკორწმინდაში რაჭაში. მართალი გითხრათ, მე არ ვიცი ის იქიდან როგორ გავრცელდა. მართლა იქიდან გადმოიღეს შემდეგ ქართლის ოსტატებმა თუ პარალელურად მიდიოდა რაღაცა ძიება და იმავე შედეგამდე მივიდა. ცოტა მეჭובה მართალი გითხრათ ამ ტიპის პარალელიზმი. მეჭובה ამ ტიპის პარალელიზმი შესაძლებელი იყოს. აი ხო რატომ არა? როგორი არის გუმბათის ყელი ნიკორწმინდაში? Ну, ერთი რომ ნიკორწმინდის ტაძარი არის ყველაზე უხვადშემკული ეკლესია საქართველოში. მეტი რაღა, იქაც არის ლილვოვანი თაღნარი და ამ თაღებს კიდევ შიგნიდან ჩაფენილი აქვს ჩუქურთმიანი არშიები, არავის სხვა ასეთი რა თავში არ მოსულა. მაგრამ ამ უხვად მკულ ტაძარზე ბევრი რელიეფი, ამდენი არც ერთ ტაძარს არ ქონია, არც მანამდე, არც მერე სხვას. მაგრამ განსაკუთრებული მაინც გუმბათის ყელია. რა გააკეთა ახლა ოსტატმა? პირველი რაც მან მოიმოქმედა, გაზარდა საპირეების ზომა. და საკმის საპირეები იმხელა, რომ ისინი ავსებს თაღნარს. თაღნარი არის როგორც მეათე საუკუნეში დაკანონდა, მაგრამ რეალურად ეს თაღები თქვენ შეგიძლიათ იქიდან ამოხატოთ. თავისი კაპიტელით, თავისი ფუძით ამოხატავთ, მაგრამ თვალი მას თაღებად ვერ ხედავს. ის ხედავს ერთიან ტალღოვან რელიეფურ ფორმას. ეს თაღი გადაიქცა თითქოს და დამატებით ლილვად.
და არა დამოუკიდებელ მოცულობად, როგორც ეს მეათე საუკუნეში იყო და თუნდაც სამთავისის გუმბათს როგორც ჩანს ჰქონდა აქ მთლიანად არ უნდა შეევსო საპირეს, თითქოს არ უნდა შეევსო. ამას გარდა აგვირგვინებს გუმბათის ყელს რთული მოხაზულობის, რთული კვეთის კარნიზი, მთლიანად მოჩუქურთმებული, რას თავდაპირველია იქ არის მოგვიანო აღდგენები, რომელიც იმეორებს კვეთს, მაგრამ აღარ აჩუქურთმებს. კარნისა და სარკმლებს შორის არის მოთავსებული კიდევ ერთი ჩუქურთმიანი არშია და კიდევ ერთი ჩუქურთმიანი პროფილიანი არში არის სარკმლების ქვეშ, გუმბათის ყელის სულ ძირში. მთლიანად დაფარულია მორთულობით. აი ეს, რაც ვერ გაბედეს ქართლელმა ოსტატებმა, გააკეთა რაჭველმა ხუროთმოძღვარმა. რაჭველმა ვამბობ, შეიძლება ეს კუთხობრივი თქვათ, მისი გამომკვეთის კუთხობრივი წარმომავლობა არ იყოს, მაგრამ ტრადიცია, რომელსაც ჩვენ ვხედავთ ნიკორწმინდაში, მე მგონი რომ ადგილობრივია. ყოველ შემთხვევაში ამდაგვარი ჩუქურთმა ჩვენ ჯერჯერობით ვნახეთ მხოლოდ ერთ ნაეკლესიარზე, რაჭაში, რომელიც ცოტა წინ უნდა უსწრებდეს ნიკორწმინდას და სხვაგან არ არის, რაღაცა სხვა ბუნებას აქვს მაგს. კი მოდის ისიც სამხრეთ ქართული ნიმუშებიდან, იმას კი უკავშირდება, მაგრამ რაღაც სხვანაირი სისხო და სიზრქე აქვს. განსხვავებული ბუნებისა, როგორც ჩანს, ეს არის ადგილობრივი სკოლა. ამას კიდევ მუშაობა უნდა ვიპოვოთ კრიტერიუმი, რომლითაც უფრო ზუსტად, ეხლა მე ხომ ვამბობ ზოგად ფრაზებს, ამას უნდა ასო-ასო ნახვა, რა იწვევს ამ განსხვავებულობას, რაღაც სხვანაირი პლასტიკურობისა, რომელიც არ არის თქვათ ქართლის ან იმერეთის ან გარეთ მოპირკეთება მთლიანად შეცვლილია მე-19 საუკუნეში. და თუმცა ამ ოსტატებმა გაიმეორეს ძირითადი ელემენტები, დიდი ჯვრები, თითქოს და საპირეები გაიმეორეს, თაღნარი, მაგრამ ეს იმდენად უხარისხოა, იმდენად უღონოა, იმდენად როგორღაცა გულზგარეთაა გაკეთებული. არ ელაპარაკება ეს ფორმები, უბრალოდ იცის რომ აქ რაღაცა ამდაგვარი იყო. რასაკვირველია, ვერანაირ წარმოდგენას ჩვენ იმ თავდაპირველზე ამით ვერ მივიღებდით, რომ არა კარიბჭეზე შემორჩენილი იმდროინდელი რამდენიმე მოსართავი და იმას რომ უყურებ, სულ მხოლოდ გული გიკვდება, იმიტომ რომ წარმოგიდგენია ეს როგორი იქნებოდა და ახლა რა არის. რაღაცა ცუდი ადრები მოვიდეს თავში ერთ სიტყვაში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან დასაღონებელი სურათი არის. და იქაც რაც შეერჩა არის ძალიან ასე ვთქვათ მოწინავე, ძალიან იქითკენ მიმავალი, რასაც მერე გააკეთებენ მე-12 საუკუნეში. ასეთივე უნდა ყოფილიყო აქ სამკაული და ტიპი აქაც ექვსაფსიდიანია, სუმთად მე-19 საუკუნის ტაურ ეკლესიებს იმეორებს. პირწმინდად აი ისევე მრავალ წახნაგს აკეთებს, ოღონდ გაუკეთა გარშემოსავლელი, რაც იქ არ არის ხოლმე. როგორღაც თავის შკუაზე გაერთიანა. ყავს კიდე ერთი გამოკვეთილი დეკორატორი, აბსოლუტურად გენიალური დეკორატორი. ეს გახლავს სწორედ ამას წინათ ნახსენები სამთავრო სტაბლის ხუროთმოძღვარი. ხა არ დავიწყებ ბევრს ლაპარაკს, უბრალოდ ვისაც გნება ჩადით და ნახეთ, ოღონდ მოახერხეთ ისე რომ თან სამთავრიში წახვიდეთ და მერე სამთავროში ან პირიქით და შეადარეთ ინტერიერები და ნახავთ რომ სამთავროს ინტერიერი ასეთი შთამბეჭდავი არ არის, ასეთი მრავალფეროვანი არ არის. მაგრამ სამაგიეროდ როგორ ჩუქურთმას აკეთებს, განსაკუთრებით სამხრეთ და ჩრდილოეთის ფასადებზე. იქ აკეთებს სარკმლების და ჩუქურთმის კომპოზიციას, თაღების დეკორატიული თაღების კომპოზიციას, რომლის მსგავსი არც მანამდე, არც მერე, არც სადმე სხვაგან არავის შეუქმნია. ეს არის სრულებით წარმოუდგენელი დეკორატიული ფანტაზიები, თითქოს კაცი დამდგარა ხარაჩოზე და იქვე თხზავს. ეს არის ნამდვილი ორნამენტულ პლასტიკური ფანტაზიები, არაჩვეულებრივი სრულებით. Ну, расизам აი ახლა ასე არის ხოლმე და მე შევნება რომ აი ესე როცა უყურებ ამას როგორც ისტორიკოსი, როგორც ანალიტიკოსი, კარგად ხედავ რამდენიერი შეიძლება არსებობდეს ნიჭიერება. არის ესეთი შეხედულება, ძალიან ჭკვიანი ხალხის განსმენია რომ თუ ადამიანი რაღაცაში ნიჭიერია, ყველაფერში ნიჭიერია. ა ბატონო, უნიჭიერესი იყო პლასტიკა დეკორში და აი უსივრცითი რა გითხრათ. ახლა ცუდი არ არის რა თქმა უნდა და იმ თავლას არ გავს. ნამდვილად გავს სტანდარტს. მაგრამ აი ეს აღმაფრენა, რასაც აქ ხედავ, იქ არ არის. სამთავნელი არქიტექტორი სხვანაირია. მას სრულებით წარმოუდგენელი ოსტატები ყავს, წარმოუდგენელი მეჩუქურთმეები. Ну, არ ვიცი საერთოდ. როცა უყურებ, თუ გეეჭვება, რომ შესაძლებელია ეს ადამიანმა გააკეთოს ასეთი რამ, რაც იქ არის.
რაღაცა სხვა ეხმარებოდა, ასე ფერიები დაფრინავდნენ, თუ რა ვიცი, ვინიყვნენ. მაგრამ თვითონ არქიტექტორი ამასაც იაზრებს და შიდა სივრცესაც ერთიანად. აქ ეს არ არის სხვა რაღაცა. სამაგერიოდ ინტერიერშიც კი პლასტიკას ახერხებს სამთავროს ოსტატი, მაგალითად იმ აფსიდის კუთხეებს თითქოს გააკეთებს როგორც ბურჯებს და ასეთი პროფილირება საერთოდ წარმოუდგენელია, რომ ვიღაცას აზრად მოსულ და ასეთი დასაფეხურებული კუთხე გაეკეთებინა, ასე დაეტრილებინა. მაგ გამოდის ისეთი პლასტიკურია ეს შიდა ყველაფერი. სარკმლებსაც კი უკეთებს შიგნიდან ლილვებს, რომ კიდევ რაღაცა გამოძერწოს. მოგოს მოკანდა კი ისე მუშაობს, რა გინდა ახლა. მართლაც კალბატონი ასმათო კურპინიძე იტყვის ხოლმე, რომ ქანდაკება რა გვინდოდა, წადრები გვაქვს პლასტიკურიო. ეს სწორედ ის შემთხვევაა, როდესაც მართლაც როგორც ქანდაკებას ისე აკეთებს წადრის მოცულობას. ხლა, როდესაც გავამახვილე ყურადღება კაცხსა და ნიკორწმინდაში რაღაცა ელემენტების ძალიან წინ წასულობაზე და რაღაცას უკუშთენაზე, ერთგვარ რეტროსპექტულობაზე, ეს შემთხვევითი არ გახლავთ, იმიტომ რომ ახლა ძალიან კარგად ჩანს, რომ ხატრული შემოქმედება მარტივი ამბავი არ არის. ძალიან ხშირად, როცა ხელოვნების ისტორიის წიგნებს კითხულობ, გეჩვენება, რომ ეს არის რაღაცა, თან სიტყვა ამოცანა ძალიან გვიყვარს ხელოვნების ისტორიკოსებს და ასეთი სურათი ისახება, დაჯდა ვიღაცა თქვა, ახლა მე ავაშენებ გოთურ ტაძარს. კაცი, ვინ სენდენის საკურთხეველს აშენებდა მე-12 საუკუნეში, სულაც არ ფიქრობდა, რომ ის გოთურ ტაძარს ააშენებს. ის ფიქრობდა ააშენოს ლამაზი შუქით სავსე ტაძარი. ასე დაკვეთა იყო, უნდა იყოს ბევრი შუქი, რომელიც განასახიერებს ღვთაებრივ ნათელს. ამაზე ფიქრობს. და როდესაც მერე სხვებმა აიტაცეს ეს ფორმა და იქიდან თავისი კომპოზიციები გააკეთეს, ისინიც ფიქრობდნენ, როგორ აეშენებინათ კიდევ უფრო მჯობის მჯობი ტაძარი. ამოცანები იმ აზრით, როგორითაც ჩვენ ვაპარაკობთ, ეს ჩვენი აბსტრაქცია. საუბედუროდ მოეყურათ ეს თვითონ ხელოვანს და დღეს ისინიც ამოცანებზე ლაპარაკობენ და რაღაცას ისეც აკეთებენ, რაც არ არის ხელოვნება. ანუ მაგალითად წავიკითხე ამასინათ, რომ ვიღაცას ჰქონდა ამოცანა ეჩვენებინა, რა უნდა მაჩვენო დაუსიტყვაზე, უნდა აჩვენოს, რომ ქვა არის მძიმე. ეს არ არის ხელოვნების ამოცანა, ეს არ არის მხატვრული შემოქმედება, ესეც არაფერი არ არის. ქვა სწონა, უნდა გითხრათ ისედაც აქვს თავისთავად და შენ თუ გინდა რაღაცა წარმოაჩინო, რაღაცისთვის უნდა გჭირდებოდეს. ნუ სიტყვაზე, თქვენ გინდათ შექმნა დრამატიული კომპოზიცია, ხო? აი აჩვენოთ ქვის სიმძიმე, რომელიც ეს აი რაღაცა შეკიდულა და ახლა გამოვარდება, ეს გავიგე. ეს ემსახურება გამომსახველობას. თავისთავად მე თუ დავინახავ, მომინდება ძიმე და საშიში კდის შეხედვა, წავალ დარგელის ხეობაში და გამოკიდულ კდეს შეხედავ. ასეც ადამიანის ხელი მაინც რა შექმნის და იმას ხო ვერ გაეჯიბრები, რა თქმა, ახლა ეს შენი სიმძიმე. ანიკ ამოცანა ვაჩვენოთ, რომ ფერი არსებობს თავისთავად. ფერი თავისთავად უნდა გითხრათ, რომ არ არსებობს. როგორც ამბობენ, ის არ არსებობს საერთოდ. ეს არის ზედაპირის თვისება, რომელსაც ჩვენ ვხედავთ როგორც ფერს. მაგრამ რას ნიშნავს თავისთავად არსებობს? თქვენ გინახავთ სადმე ჰაერში მორიალე ფერადი ლაქები? მე მგონი ესეთი რამ ჯერ არავის შეხვედრია და ეს არ არის შემოქმედებითი ამოცანა. ეს არის აი ეს ისევ სიტყვა ამოცანა წამომცდა. ასე არ უნდა ფიქრობდეს ხელოვანი. ეს არ არის ხელოვანის საფიქრები, ეს საკუთარი საფიქრები. ჩვენ რომ სიტყვა ამოცანას ხმარობთ, ეს მხოლოდ იმისთვის გვჭირდება, რომ ავხსნათ ხოლმე, რომ განსხვავებული ფორმები შეიძლება თანაბარი ღირებულებისა იყოს. და ჩვენ ამოცანა სიტყვას ხმარობთ მიზანდასახულების ნაცვლად, მის სინონიმად. რამდენადმე ვარაციონალურებთ შემოქმედებით პროცესს, მაგრამ ეს თეორიული განზოგადებაა და არა იმის ახსნა, როგორ მოქმედებს ხელოვანი. ღმერთმა დაიფაროს ხელოვანი იყოს მთლიანად ასეთი რაციონალური. სურათების, ქანდაკებების და სიმფონიების შექმნა არ გახლავთ ორთქლის ქვაბების კონსტრუირება, ან უფრო ვთქვათ, გამძლე ტაფის მოდელირება. არ არის ეს იგივე. თავისთავად ახლა ხელოვნება თავისი არსებით მრავალი და მრავალი ათასი წლის განმავლობაში ემსახურებოდა ერთადერთს, ის იყო სადიდებელი ღვთაების. ან რომელიღაცა კერდოობითი ღვთაების, ან ჩვენთვის მონოთეისტებისთვის ერთიანი ტრანსცენდენტული ღმერთის. ეს იყო ედგვარი, როგორც ხატოვნად იტყვიან, თეოლოგია ან ჰიმნოგრაფია, უფრო სხვადასხვა საშუალებებით, სიტყვიერი გერითით, პლასტიკურით, ფერითით. ნამდვილად ასე იყო, რაც უნდათ ილაპარაკონ, მაგრამ ეს იყო ასე.
და ვერავინ ამას ვერ უარყოფს. მე ეს არის ხოლმე აგრეთვე სხვადასხვანაირად წარმოსახული, სხვადასხვანაირად გონებაში გატარებული, მაგრამ აგრეთვე რაღაცისადმი მოწიწების, კრძალვის, აღფრთოვანების გამოხატვის საშუალება. ეს მაგალითად მე 19 საუკუნის ბევრ ხელოვანთან, ხელოვნის გონებაში ეს ასე ჩამოინახვდა, როგორც აღფრთოვანება ხილული ბუნებით. ბევრი მათგანი მორწმუნე იყო ამათვის ეს შესაქმის კვალი, ეს ღვთაების შემოქმედების გამოვლინება, ეს ხედავ. ვიღაცა დეისტი იყო, ვიღაცა პანთეისტი იყო, მაგრამ ისინი, ვისაც საერთოდ აღარ ეგულებოდა იქ არაფერი სულიერი, ისინი პეიზაჟს ვეღარ აკეთებენ. შეადარეთ სეზანის პეიზაჟი, რომელიც თეისტი იყო, რომელსაც სტამდა ღმერთი და ღვთაებრივი შესაქმე, და შეადარეთ პიკასოს პეიზაჟი, რომელიც ათეისტი იყო და პიკასოს პეიზაჟები ისეთი ცოტა აქვს, იმიტომ რომ გული არ მიზის იქითკენ. და მეორეს ერთი ყველაფერი გამოიყურება როგორც დაჭყლეტილი თუნუქი. მე ამით იმის თქმას სულებით არ ვაპირებ, რომ პიკასოს ცუდი მხატვრობა. ასე შეიძლება თქვას მხოლოდ ძალიან გაუთვითცნობიერებელმა ისტორიკოსმა და იმედი მაქვს, რომ ასე ძომამდე უვიცი არ ვარ. მაგრამ მისი დამოკიდებულება ქვეყნიერებისადმი რასაკვირველია, სულებით სხვა ვიდრე ეს წინა თაობის ხელოვანთ ჰქონდათ. მისთვის სინამდვილე უპირველეს ყოვლისა ქაოსია. უპირველეს ყოვლისა. და ასეთი დამოკიდებულებისას მშვენიერება შეუძლებელია. ის ხდება მხოლოდ, არ მინდა ახლა თქვა რაღაც სახელები, ну ისეთი გარეგნული, ვულგარული სილამაზე, როგორც ძალიან ბევრ, მაგალითად მე-20 საუკუნის კინოვარსკვლავს აქვს და დღემდე ვერ გამიგია რა იყო აღსაფრთოვანებელი და რატომ ეკიდათ და უკიდიათ მათი პორტრეტები მავანთ ამ დედაკაცებისას, რომელსაც რიგიან ოჯახში მე რომ მკითხოთ სამზარეულოში არ შეუშვებნენ. შეიძლება სარეს დაარიცხინებდნენ, მაგრამ არა უმეტეს. რა ქნა მე ასე მგონი. მაგრამ მაშინ მე-11 საუკუნეში მე-10-ში ცხადია ასე არისო. ამოცანა მაშინ სწორედ ეს არის ერთადერთი, რაზეც ადამიანები ფიქრობენ. ისინი ქმნიან ღვთის სადიდებას. მაგრამ ეს არ არის ადვილი. არც ის არის სწორი, რომ ადამიანის განწყობილება, ვთქვათ, მისმა აღთოვანებამ შეიძლება პირდაპირი გამოხატულება ნახოს. ჩვენ ყოველთვის გვავიწყდება, თუ ხშირად გვავიწყდება ყოველ შემთხვევაში, რომ ჩვენ ერთადერთი, რაც ვიცით ხელოვნებაზე, ეს ჩვენ ვიცით მისი ნივთიერი გარსი. დრომ ბგერაც მოგხსენებათ, რაღაცა თვალს ესეთ ნივთიერებაა, ხომ? ჰაერში არ გამოდის ეს თავი. ეს ის ნივთიერი. ამ გარსის საშუალებით მოდის ჩვენამდე ის რისი თქმაც, რისი გადმოცემაც სურს ხელოვანს. ეს სხვადასხვა არ უდრის ხელოვანის შინაგან მდგომარეობას. ხელოვანი იწყებს რაღაცის კეთებას გარკვეული განწყობილებით, მაგრამ თეორიულადაც კი შეუძლებელია, რომ დავუშვათ დავუშვათ სურათს ხატავს, ხო? 3 დღე. 3 დღის განმავლობაში მას სულ ერთნაირი განწყობილება ქონდეს, ეს შეუძლებელია. შემდეგ ის უკვე, როცა მუშაობას აგრძელებს, იქმნის ხელახლა უკვე იმ თავისი ნაკეთების საშუალებით იღვივებს იმ განწყობილებას, თუ სხვანაირად მას ვერ მიაღწევს. ან ხა არქიტექტურა რომ წარმოიდინოს კაცმა, ვინ დაიჯერებს, რომ შეიძლება და 25 წლის განმავლობაში ოსტატებს ერთი განწყობილება ქონოდათ. რა თქმა უნდა, არა, მაგრამ ისინი გამოხატავენ რაღაც ერთს. ერთ ემოციურ დამოკიდებულებას ჩადებულს ჩანაფიქსი, რომელიც შემდეგ შეიძლება დიდხანს შეესხამდეს ხორცს, რომ არ უნდა ავურიოთ ერთმანეთში ხელოვანის სუბიექტური მდგომარეობა ემოციური და ის, რაც მან გამოხატა თავის ნაწარმოებში. ნაწარმოები არ გადმოსცემს პირდაპირ მის განწყობას, ის მაშუალებელია და რა კი მაშუალებელია, იქ ჩნდება ძალიან ბევრი რამ. ეს ყველა ვიცით ჩვენ, როდესაც რაიმე დავშოთ რაღაცა ძალიან პირადული განაცადის, თუნდაც ხელოვნებისგან მიღებული შტაბეშტილების, ან ვთქვათ რაღაცით აღფრთოვანთან, ვიღაცა ადამიანი ძალიან მოგვეწონა ჭკუაგონებით ქცევით და გვინდა ეს სხვას ავუხსნათ. ყველას ხდა გმართია, რომ ვერ პოულობთ სიტყვებს, რომელიც ზუსტად დაახასიათებს აი იმას, რატომ ვარ მე ასე აღფრთოვანებული, რატომ მომეწონა ასე. ვეძებთ სიტყვებს და სანამ ვიპოვით იმ ზუსტ სიტყვას, ვაშველებთ ხელფეხ სახის გამომეტყველებას, კიდევ რაღაცას ეგება და მოსაუბრე მიგვიხვდეს. მე ვიპოვით იმ სიტყვას, მაგრამ ამას დრო უნდა. ზუსტად იგივე არის ხელოვნებაში. არიან შეუმცდარი ხელოვანნი, მაგრამ როგორ წესი ეს შეუმცდარობაც ამ გენიოსებისთვისაც კი უიშვიათესი გამონაკლისი. ეს არის გამოცდილების დაგროვების შემდეგ. ხელოვნება, რომელიც პირდაპირ პირველი მოსინჯვით არის სრულყოფილი, უბრალოდ არ არსებობს. არც ერთი ხელოვანი არ რებულა ჯერჯერობით დედამიწაზე, რომელიც პირველი ნაწარმოები იქნებოდა შედევრი.
შედევრი ყოველთვის არის 20-ღაც მეტი. თუმცა თეორიულად, როცა ის უფრო უშუალოა, მისი ნაწარმოები უკეთესი უნდა იყოს, მაგრამ მისი უშუალობა, როგორც წესი, გამოიხატება ხოლმე უკვე ცნობილი და გაცვლეთილი ფორმებით, რომელიც მას ხვებისგან გადმოიღო. მერე ის ხდება, რომ ეს ის არ არის. და რაღაცა თავისას პოულობს. თქვამდე იმ ძველი გამოცდილების წინან და თაობების გამოცდილების გამოყენებით, გათვალისწინებით, მასზე დაღრნობით, სრული ილუზია იმაზე ფიქრი, რომ ვინმე შეუძლია რამე შექმნას ყველაფრის გარეთ, თვითნასწავ ხელოვნებაზე ლაპარაკობენ ხოლმე, როგორც სრულებით უშუალოზე. ეს ხომ ილუზია, ის ოსტატებიც რაღაცას ხომ ხედავენ, ისინი ხედავენ სურათებს, ისინი ხედავენ, რა ვიცი, ნივთებს ხედავენ, ძველად ვთქვათ, კედლის მხატვრობას ხედავდნენ, ისინიც ხელოვნებას იცნობენ. აი ფიროსმანი მაგალითად ძალიან კარგი მაგალითია. იქ ძალიან კარგად შეიძლება თქვენ ნახოთ რაღაცა, რაც მას ნანახი აქვს და შემდეგ გადაქცეული თავის სრულებით ინდივიდუალურ ხელოვნებას, მაგრამ უთანამძღრო არც ის არის, იმასაც აქვს თანამდებობა, ეს თავის მოტყუილებაა უბრალოდ. სხვა ამბავია, რომ ფიროსმანთან თქვათ არ არის ის იმდენი რაციონალური ნაფიქრი, რამდენიც დავუშვათ დავით გაგაბაძესთან არის. ეს უკვე სხვა რაღაცა, სხვა საკითხია. მაგრამ შემოქმედება ყოველთვის იწყებს რაღაცას, რაც წინამორბედებმა დაუტოვეს და შემდეგ ირგებს ამას. ამ თლიანად გარდასახავს თუ მისი სათქმელი პრინციპულად განსხვავებულია. აქ ძალიან ბევრი სირთულეა, აქ დგება საკითხი, ძალიან რთული საკითხი ხელოვანის პასუხისგებლობის. მე-18 საუკუნიდან ხელოვანმა მოიხსნა საერთოდ ყოველგვარი პასუხისგებლობა იმაზე, რასაც აკეთებს. ძალიან ხშირად გაიგონებ. მერე რა, რომ თქვენ არ მოგწონთ, რასაც მე გაჩვენებთ. Ну, дальше რაღაცა უზნეო ან უხამს რაღაცას დახატავს ან გადაიღებს ან გაითამაშებს თეატრის სცენაზე. ასეთია სინამდვილე. საქმე ის კი არ არის სინამდვილე როგორია, ჯერ ესეთი შენ რას პოულობ იმ სინამდვილეში. ასახვისა და დამახსოვრების ღირსად რას თვლი, ჩემთვის ჩვენების საკადრისად რას მიიჩნევ და რას გამოიწვევ. ხელოვანმა დღეს ასე იფიქრა, რომ ის აკეთებს თავისას ამბობს და მერე დანარჩენს თქვა უხლია და თავში და ასე არ არის. ხელოვნება იქნება ვიღაცისთვის, ის არ არსებობს ისე, უარვისოდ. და მე არა მგონია მართებული იყოს დაუფიქრებლობა იმაზე, რას გამოიწვევს შენი ნაწარმოები. ეს ხშირად გამიმეორებია სახელგანთქმულმა რეჟისორმა ბერგმანმა, თქვა მე ჩემ ფილმებს არ ვუყურებო გარდაცვალებამდე ცოტა ხნით ადრე. და როცა კითხეს რატომო? იმიტომ რომ სულ გუნებაზე მაყენებსო. ახლა ზნეობრივია შენ ამოიღო გული და რაც შენ გაწუხებ და სხვები შეაწუხო და აყენო სულ გუნებაზე და თამიმოაკვლინო და თვითონ შენ იმას აღარ უყურებ. Ну, მე მგონია რომ ეს არის უკიდურესი უპასუხისგებლობა და არა მგონია ეს ზდასრული ადამიანისთვის საკადრისი იყოს. და ჩვენა გავდივარ ძალიან რთულ ზღვარზე, იმიტომ რომ ხშირად როდესაც ადამიანებს სურთ იდეალის სახელით იმოქმედონ. ამის ძალიან ბევრი მაგალითია მე-17, მე-18, განსაკუთრებით მე-19 საუკუნეში. ისინი აძალებენ საკუთარ თავს ფორმებს. და იწება ლაპარაკი იმაზე, რომ რაღაცა ფორმაა კარგი და რაღაცა ფორმაა ცუდი. ფორმებზე კი არ არის საუბარი, არამედ ამა თუ იმ ფორმით მოტანილ საზრისზე. თუ ფორმა ისეთი, თუმცა მე ასეთი ფორმა არ მეგულება, რომელიც თავისთავად არის სახიფათო, უზნეო, მაშინ მოდით ამ ფორმაზე თუ არის ვთქვათ, მაგრამ ამაზე ხომ არ არის ლაპარაკი. სამწუხაროდ ყოველთვის ასე იყო. იყო კამათი და ვუშვით იმაზე, რომ ზნეობრივი არის დორიული სვეტი და უზნეოა ვთქვათ გოთური თაღი. ამ პირიქით გოთური თაღი არის ღვთისათნო და იქ ნახევარწრიული თაღი არის ვთქვათ წარმართული. რაც ყველა ეს დებულება არის სისულელე. ყველა სისულელე. ყველა ამ ფორმას შეუძლია გამოხატოს ღვთაებრივი ან ძალიანაც არაღვთაებრივი. უბრალოდ გააჩნია შენ მას როგორ გამოიყენებ და როგორ თლიანობაში მხატვრულ თელში მოაქცევ. მაგრამ ვინაიდან ფორმებზე კამათებდნენ, შემდეგ ვიღაცა ვინც იცავდა იდეალს დაივალებდა, რომ მაინდა მაინც აი რაღაცა ფორმა აკეთოს, მერე ირკვევა, რომ მას ეს ფორმა გულთან ვერ მიაქვს. ამისი ტრაგიკული მაგალითი არის ჟან ბატისტ დომინიკ ენგრი, რომელიც უნიჭიერესი მხატვარია და თქვენ პირდაპირ თვალნათლის შეგიძლიათ ნახოთ, როგორ არაჩვეულებრივ პორტრეტებს აკეთებს. და როგორც კი ის აკეთებს კონცეფციურ სურათებს, ეს არის რაღაცა ცვილის თოჯინების უგემური მოსაწყენი გამოფენა. იმიტომ რომ იქ დაიძალა რაღაცა, რაც უბრალოდ სხვანაირი ხაზი მოსწონს მას და ძალით აკეთებს რაღაცას, რაც მისი ბუნებისა არ არის.
ასე არ შეიძლება. ამაზე არ არის ლაპარაკი. თუ ადამიანს მაგალითად არ ვიცი ახლა ეთქმევინება მაინდამაინც დაუშვათ უნდა თავისუფალი ლექსი. ახლა არ უნდა მოუკლათ და არ უნდა ვაწერინოთ სონეტი ძალით. მაგრამ ლაპარაკი ამაზე კი არ არის. იმაზე რომ შეიძლება თქვენ დაწეროთ გამართული სონეტი და ასწავლოთ ადამიანებს უკადაგოთ მათ კაცკლა მართლა არის ასეთი ლექსი, განა მე ახლა რამეს ვიგონებ. არის ასეთი ლექსი, გერმანული ლექსია, ვინმე გეორგ ჰერვეგის, სადაც ნათქვამია პირდაპირ ახლა ქსურს სიძულვილიო. და შეიძლება ეს ლექსად არ არის ეს აგებული განა ცურია, მაგრამ განა ეს შინაარსი შეიძლება მოსაწონად ჩაითვალოს, შეიძლება სიძულვილისადმი მოწოდება იყოს რაიმენაირად გამართლებული. ან მაგალითად როცა უნიჭიერესი ვერსიფიკატორი, ჰაინე. იშვიათად თუ იმეს აქვს გერმანულ ლექსში ესეთი მელოდიურობა მიღწეული. როცა ის მოუწოდებს მაგალითად გადააქციონ კელნის ტაძარი თავლად, ან სიცილ კისკისით გვიყვება, როგორ დადიან ჯილრის სასახლეში თავმოკვეთილი სეფექალების აჩრდილები და ეს მას ახალისებს და მას ეცინება. Ну, რა ვიცი, მე მგონი, ამას საკმარისად ერთმნიშვნელოვანი შეფასება შეიძლება მიეცეს მხოლოდ. ეს არის უზნეობა, ეს არ შეიძლება. და არავით არის მელოდიურობა ლექსისა პირადად ჩემთვის აქ გამართლება არ არის. რა თქმა უნდა, ეს რჩება ძალიან კარგ ვერსიფიკატორად, მაგრამ როგორც მორალური მოვლენა, ამგვარი მისი ლექსები პირადად ჩემთვის აბსოლუტურად ერთმნიშვნელოვნად ფასდება. მე ამას მხოლოდ იმისთვის ვლაპარაკობ ყველაფერს, რომ უნდა განვასხვაოთ მხატვრული ფორმების მიერ წამოჭრილი ამოცანები და ჩვენ ამაზე მოგვიწევს საუბარი უკვე მე-12 და განსაკუთრებით მე-13. საუკუნის ხელოვნებასთან დაკავშირებით და ის რაც ამ ფორმებით გამოითქმის. აი მაგალითად ფორმის უზოგადესი ტიპის თვალსაზრისით ათენის აკროპოლისი და მცხეთის ჯვარი ერთი და იგივეა. მაგრამ ხო კონკრეტული ფორმები რომ არ ემთხვევა ეს ერთია. შესაძლებელია ვინმეს აზრად მოუვიდეს, თავში გაივლოს თუნდაც წამით, რომ სულიერი შინაარსი პართენონისა, რომელიც მშვენიერი ხელოვნება იგივე არის რაც ჯვრის საზრისი, რომელიც აგრეთვე მშვენიერი ხელოვნება. მასრულებით განსხვავებული სოფხედველობითი სათქმელი აქვთ. მაგრამ თუ ჩვენ ვილაპარაკეთ სუფთა ფორმის ენაზე, იქ არის საერთო ნიშნები. მაგრამ ეს სრულებით სხვადასხვა რაღაცებია. სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ამის გარჩევა არც ისე იოლია. საბედნიეროდ, იმიტომ რომ ხელოვნების ბედნიერებაც ესაა, ეს ჩვენ გვეძლევა როგორც მთელი და მხოლოდ თავს დალა უნდა დავატანოთ და გავყოთ ის კომპონენტებად. უბედურება კი ისაა, რომ სწორედ ამ მთლიანობით შეიძლება ისარგებლოს არაკეთილ სინდისიერმა ადამიანმა, ან უბრალოდ ბოროტმა ძალა მოირგოს ძალიან ლამაზი ნიღაბი და მერე ისეთი შხამი და სამსალა შემოგვასაღოს, რომ უარეს ვერ წარმოვიდგენს კაცი. ესეც არაერთხელ მომხდარა და სამწუხაროდ დღესაც ძალიან და ძალიან ხშირად ხდება. მეორე უბედურებაა, რომ დღეს ადამიანები შხამს საკმარისად შეურაცხ და არაფრთადღირებულ ფორმებითაც სიამოვნებით ყლაპავენ, არ ვიცი რატომ. მაგრამ მართლა შეიძლება იყოს მაღალი დონის მხატვრული შემოქმედება, რომელსაც მოაქვს ძალიან არასასურველი და ხშირ შემთხვევაში უბრალოდ დამღუპველი იდეურ სულიერი სათქმელი. ეს გასათვალისწინებელია შეფასებისას და გასათვალისწინებელია საერთოდ ხელოვნების ისტორიაზე ფიქრისას. ხელოვნების ისტორია არ არის ნაგავ საყრელი, სადაც ყველაფერი ერთი ღირებულებისაა. ანუ ღირებულება დაკარგულია. ხელოვნება ადამიანებისგან მოდის. ხელოვნებაში ადამიანები ესაუბრებიან ერთმანეთს და გვესაუბრებიან ჩვენ. მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ აქ ჩვენ სრული უფლება გვაქვს მოვითხოვოთ, როგორც გამონათქვამის მოწესრიგებულობა, ასევე გამოსათქმელის სულიერი სიმაღლეც. გონია რომ დღეინდელ დღეს ეს უბრალოდ აუცილებელია განურჩევლად იმისა, რაოდენ ძნელი არის პოვნა ადამიანისა, რომელიც ამას ისურვებს იტვირთოს მაღალი სულიერების სათქმელის შემოსვა დღევანდელი ადამიანისთვის მისაღებ მატერიალურ გარში. ეს მართლა ძალიან რთულია, ვინაიდან დღევანდელი ადამიანი ავანტყოფი ცხოველია. და მაინც არ შეიძლება არ თქვათ ის, რაც არის სიმართლე. არ შეიძლება გავაგრძელოთ ლაპარაკი იმაზე, რომ ხელოვნება ეს რაღაცა გასართობი, რომელიც ადამიანებს საერთოდ არაფერს, ვთქვათ,
არაფერს ითხოვს ადამიანებისგან. სწორედ პირიქით, დიდი ხელოვნება ჩვენთან, თქვა შეიძლება ითხოვს პირველ ყოვლისა დიდ ყურადღებას და შემდეგ ჩვენ ვივსებით იმით, რაც მან მოგცა. ეს შეიძლება იყოს როგორც ამაღორძინებელი, ასევე გამანადგურებელი და სხვა შეიძლება აქ არ გადის საზღვარი აუცილებლად, თქვა კეთილი ბოლო აქვს, მოთხრობილ ამბავს თუ არა, შეიძლება იყოს ტრაგედია, შემთხვევით არისო ბერძნულ თეორიაში მიღებული ცნება კათარსისისა, განწმენდისა, რომელიც მოაქვს სწორედ ტრაგედიის ხილვას. როცა თქვენ ხედავთ გარკვეული ბედისწერის აღსრულებას და ხედავთ რაღაცა უზენაეს საზრის, რომელიც დამალულია ამ საშინელ ამბებში, ნუ დავუშვათ ანტიგონე, ხო? სინამდვილეში იქ ხომ აი ამ მის ტრაგედიაში, ოედიპოსის ოჯახის ტრაგედიაში მთავრდება, ამოირწყვება ის შხამი, რომელიც მისმა პაპამ დათესა, როცა თავისი შვილი გლებს გადაუგდო დასაჯიშკანს. თქვენ ხედავთ, რომ ამ საშინელ ტრაგედიაში, ამ უდანაშაულო ადამიანის გაწირვაში აღსრულდება ბედისწერა, რომელიც ამყარებს ერთგვარ წონასწორობას ქვეყნებში. ეს სრულების სხვა საკითხია. გავიზიარებთ ჩვენ ასეთ დაყენებას საკითხისაც, წამს ჩვენ თუ არა ბედისწერის, რომელიც ამოძრავებს, მე მაგალითად არ მწავს ასეთი ფატომის ფატალისტი, არ გახლავართ და მგონია რომ ქრისტიანი არ შეიძლება იყოს ფატალისტი საერთოდ. მაგრამ თავისთავად ის რომ თქვენ ხედავთ რაღაცა დიდს, ეს იწევს მართლაც ერთგვარ აწეულ განწყობას. თქვენ გამოდიხართ იქიდან აღნავლებული კი არა, თითქოს განახლებული რაღაცა ძალაგეძლებათ ამით. და არის ხელოვნება, რომელიც შეიძლება გაჩვენებს სულ აბიბინებულ მდელოებს, მაგრამ რაღაცა ისეთი მოაქვს მას, რომ თქვენ ხართ მერე მოღუშული, მერე გძულთ ის ყვავილის და ზედამჟარი პეპელას და ის გურჯიჩას და საერთოდ ყველაფერი გეჯავრებათ და ესეც გარკვეული სათქმელია, თუმცა შეიძლება შესრულების თვალსაზრისით ის მაღალი დონის ნაწარმოები იყოს. ასეთ ნაწარმოებები არის კიდევ ვიმეორე. ასე თუ ისე, მე მხოლოდ იმის თქმა მინდოდა, რომ მე-11 საუკუნეში ჩვენ გვაქვს გარკვეული ტიპის არქიტექტურული შემოქმედება, რომელმაც იპოვა თავისი საბოლოო ფორმა. საბოლოობა ერთის მხრივ აღმაფრთოვანებელია, თუმცა დღევანდელ ადამიანს ეს შეიძლება უცებ არც მიუვიდეს პირდაპირ. მე მახსოვს ჩემი პირადი პირველი შთაბეჭდილება სამთავისისა, როდესაც საერთოდ ვერ გავიგე ეს რა არის და მერე მხოლოდ მეორედ მისვლისას მე მივხვდი, რომ სწორედ მისმა ზედმიწევნითმა სრულყოფილებამ დამაბნია. მე ვერ დავინახე მასში გამომსახველობა. აი რაღაც თითქოს მთელი ემოციური მუხტი გაიყინა ამ სრულყოფილ ფორმაში. რასაკვირველია, სინამდვილეში ძალიან ცოცხალია. უბრალოდ თვალი უნდა შეაჩვიო. ჩემი მასწავლებელი ბატონ ლეორჩეულიშვილი მიყვებოდა, რომ როცა დრეზდენიდან მოსკოვში გადმოტანილი რაფაელი სიქსტეს მადონა უნდა გამოეფინათ და ორი თვე უნდა ყოფილიყო თუ სამი თვე და შემდეგ გერმანიაში წავიდნენ ჩვენი ხელოვნებაცნობები და გიორგი ჩუბინაშვილს უთქვამს, რომ იცოდეთო, არ ჩაუაროთო, დადექით და დიდხანს უყურეთო. მე უკვე საიმ დროს ეს ბატონმა ლეორომ მითხრა, ვიცოდი, რომ სწორედ ასეთი არის იტალიური რენესანსის ხელოვნება. ეს არის ხელოვნება, რომელსაც თუ არ შეყოვნდები, შენ ვერ აღიქვამ. რაფაელის ხელოვნებაში თქვენ უნდა განიცადოთ ეს შეწონასწორებულობა და ახლა სიქსტეს მადონას შემთხვევაში, რომელიც ღრუბელზე დადის. მოგესმის, ეს არის შეწონასწორება მატერიალური სხეულისა, რომელიც ღრუბელზე დადის და თქვენ არ გაქვთ განცდა, რომ ის ჩამოვარდება. მას ზუსტად იმდენივე წონა აქვს, რამდენიც ღრუბელს შეუძლია ზიდოს. როგორ გააკეთა ეს ყველაფერი? აი ეს უნდა შეიგრძნოს ადამიანმა და ამისთვის დროა საჭირო. სამთავისის არქიტექტურაც ამ ტიპისაა, მასაც უნდა ცოტა ხანს აცალო შემოვიდეს შენში და შენ მაშინ ხედავის, როგორი დიდარია შიგნით, როგორი დატვირთულია, როგორი სიცხოვლით გაჯერებული არის. მაგრამ არის მეორე ამბავი დასრულებულობაში. მოგეხსენება, დასრულებულობა ყოველთვის რაღაცის დაბოლოვებაა. დაბოლოვება შემოქმედებაში შეიძლება გაჩერება აღმოჩნდეს, შეჩერება აღმოჩნდეს. არადა ადამიანის შემოქმედება ისე ამოწყობილი, რომ შეჩერება არ შეიძლება. სხვა შეიძლება არა მარტო შემოქმედება, ყველამ ვიცით, რომ როგორც კი ადამიანი გაჩერდება, ის ჩამორჩება. აი თითქოს ადგილს არის ხვის, ხომ? და სინამდვილეში თურმე იქ კი აღარ არის, სადაც ის ფიქრობს, რომ არის. არამედ სულ სხვა ადგილას აღმოჩნდა. იმიტომ რომ ჩამორჩა. ასეა მოწყობილი ძუთისოფელი. ასეა მხატვრულ შემოქმედებაში. ნუ როგორ გამვითარდა ეს, ასე თქვა, დასრულების მერმინდელი მოვლენები ჩვენ საეკლესიო არქიტექტურაში და როგორ შეიძლება მოუძებნოთ ამას ახსნაც, გამართლებაც და თუნდაც რა სამომავლო გაკვეთილი შეიძლება მივიღოთ აქედან, ამაზე უკვე შემდეგ
საუბრებში მოახსენოთ. საქართველოს ტერიტორიაზე 5000-ზე მეტი ძეგლია. ციხესიმაგრეები, ტაძრები, სასახლეებისა თუ სამეურნეო ნაგებობათა ნანგრევები. ყოველივე ეს ქართველი ერის ისტორიის ქვისმატიანია. რადიო მელომანი ყოველ დღე შაბათკვირის გარდა დღის 3 საათზე წარმოგიდგენთ დიმიტრი თუმანიშვილის გადაცემას ქართული ხუროთმოძღვრება. გავიაროთ ერთად ეროვნული შემეცნების გზა სამხატვრო აკადემიის რადიოზე.